დღეს თბილისის მერმა ახალი ქართულ-ამერიკული კლინიკა გახსნა, რომელიც უკვე თითქმის ერთი წელია ფუნქციონირებს. Medical House-ი პირველადი ჯანდაცვის ობიექტია, რომელიც ამერიკაში მოღვაწე ქართველმა ექიმმა თემურ ღურჭუმელიძემ დააფუძნა. კლინიკა აკადემ ქალაქის ტერიტორიაზე მდებარეობს და მას ყოველდღიურად 200-დან 250 პაციენტამდე მიღება შეუძლია. იგი უგულავა ქართულ-ამერიკული კლინიკა დღეს სადაზღვეო კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად დაათვალიერა და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე ისაუბრა. მოგვიანებით Medical House ამერიკელი კონგრესმენებს ესტუმრნენ. შეშეგული ნებისმიერ ენგი ნებისმიერ კომპიუტერ კვლევის შედეგი გავაგზავნე და ამერიკა და მოგვიდა პასუხი. ეს ნახოთ ეს გამარჯობა. თავარი იქნება ახლა გავუძლოთ ამ დიდ რაკაც, იმიტომ რომ ამოცანა იქნება არა პოლიციის მიცემ ადამიანისთვის, არამედ ამ პოლიციის გურნალობა საჭიროების შემთხვევაში. ანუ ეს ამოცანა ახლა თავარი რაც განსაზღვრავს ხელმისაწვდომობას და თვითონ ამ ასე ვთქვათ, პოლიციის სარგებლიანობას, თუ ვერ ისარგებლო ადამიანი, მაშინ ის ფარატინა ქაღალდია მოიხსენება. ეს არის წლების განმავლობაში შემოშაებული ძალიან სწორი პრაქტიკა, რომელიც ასევე ხარჯეფექტურიც არის. ანუ აი თქვენ დიაგნოზ დასადგენ და დავუშვათ ჩვენ თუ გჭირდება სიტყვაზე 7 8 9 ვირატყილებული კვლევის ჩატარება პროტოკოლის მიხედვით, თუმცა აი პიდაპირ არის დაწერილი, შეიძლება 2-3 ძირითად კვლევაში თქვენ მიხედეთ დიაგნოზი. შესაბამისად დაგეშვა სწორი დიაგნოზი და 10 წამლის მაგივრად დაგეშვით ორი ეფექტური სამკურნალო საშუალება, რომელიც მოგვაჭირებს. ძალიან პოზიტიური მოვლენაა თბილისის მოქალაქეებისათვის ის, რომ მათ საქართველოში თბილისში გაიხსნა კიდევ ერთი თანამედროვე დასავლური ტიპის სამედიცინო დაწესებულება. ეს ასევე გახლავთ კიდევ ერთი დამატებითი ამერიკული ინვესტიცია, რომელიც განხორციელდა საქართველოს ქართული ამერიკის მოქალაქის მიერ, რომელიც დაბრუნდა ქვეყანაში და იღებს მონაწილეობას ქვეყნის განვითარებაში.